ძალიან ბავშვური ხმა. სეფის კამი უნდა გავაკეთო. ხო. გამარჯობა, მე ვარ დედაჯი. აბა შემიკერია დედოფლისთვის. ისინდეს მოვიყვან და ესე უნდა გახადო. სიგარეტა მოჭა. ბაშრი და დიდი კაბა არ ნიშნავს რაციოზულობას მაინც და მაინც. ნამის ტახტიზა. So. სანამ კითხვებზე გადავალთ, რა მისათქმელი მიესალმებით ჩვეულებრივ როგორც ხდება ხოლმე. შეიძლება საერთო იყოს ყველასთვის კითხვა, შეიძლება კონკრეტულისთვის რა. ოკეი. სადოთ პირველად ხო. რაღაცას სადოთ. ვიყავენ, ხო? მე შეგოჩდა რეგოჩა. რაღაცას. მარტო შენ არ გაწეხები. რამაც დაროა როგორ ახარ, ვიცი რომ კარგად ხარ ძმა. კიდე რაღაცა. ეხლა ვარ დარბაში და შენ რაც ლინკები გამომიგზავნე ფოტოგრაფებისა, მაგას მირჩევნია აი დარბაზის ფოტოგრაფები რა. დარბაზის ფოტოგრაფები მიჩვენი. ვისო? კლიენტია. არა ბიჭო, ნახე მაინც რა ვიცი. მარტო ბევრი გამოგიგზავნე და არც ერთი არ იყო. ან დაათვალიერე გოგოების გამოგიგზავნე რა ვიცი. ანუ 10 კაცი ნახანა დარბაზის ურჩევნია. რამას ბიჭო, ახლა ვნახე მაგ გოგოების ფოტოები, მაგრამ რატომ გას გონია რომ აი თალაკვაძე რო არის ნანუკა. მაგი ძალიან ბავშვური ხმა, წვრილი ხმა. ეს სპეციალური. დაიძილე. მერე კიდე აი იგი ანანოს რო არის რა. კი, ვნახე მაგის ფოტოები, გაიყო, მაგრამ მაგის აპარატიდან ჯერ არ მინახია ჩიტი გამოფრენილი იყო. მოდი ნახე. მოდი ყველაზე გადავიგნა გითხრათ ხა გვეღედავენო მე. გვეღედავები ხო რამას? ამას ისე რა ბიჭებს არცალიან და ხალი ვიცი მე კოხნაში ბიჭო რა. ხალი ვიცი კოხნაში. რომელი რიცხვია? აი რა. მე მოფანის YouTube არხი თუ გაქვთ, გამოწერილი 3-ს დაგჯავშნის და რა პრობლემა. მიგიხდით. აუ ვინ იყო გთხოვ? მეგობრებო, ეს იყო პრანკი, რა ქვია ამას არ ვიცი. ჩვენი გადაცემის ჩაწერა უკვე დაიწყო. გამარჯობა, ეს არის მემოფანის შემდეგი ეპიზოდი და დღეს ჩვენთან სტუმრად არიან ბათუმელი ფოტოგრაფი გოგონები. ბათუმში ბევრი ფოტოგრაფი გოგოა, მაგრამ ამ ეტაპზე მხოლოდ ეს 3 არიან წარმოდგენილი ჩვენთან სტუდიაში. როგორ ხართ გოგოებო, აბა? არა ჩვეულებრივად, სტამებს როცა დაიმატებთ. სხვა ფოტოგრაფები წავიწინეთ. სეფის კამი უნდა გავაკეთოთ მასე გძელი. და ცოტა გაფართოვდეთ, რომ გვიჭერს სტუდია. კი, გეგმავთ, სპონსორები თუ გამოჩნდებიან და ფართით დაგვაფინანსებენ, მაგაზე კარგი. აი მშვენიერი შესაძლებლობა არ მიმართოთ სპონსორებს. რაიმე მოგვიხერხეთ. კი ბატონო. ანანო და 2 ნანუკა. დარწმუნებული ვარ, ყველა იცნობთ და გინახავთ მათი ნამუშევრებიც და ზოგადად ადევნებთ თუ სოციალურ ქსელში აქტიური ხართ, გეცოდინებათ აუცილებლად ძალიან კარგ კონტენტს და ზოგადად ნამუშევრებს ხნიან. მადლობა რამას. ძალიან როგორ მოგწონთ ჩვენი სტუდია? მე სიმართლე გითხრა საერთოდ არ გამიკვირდა შენი წამოწყება, იმიტომ რომ ძალიან ნიჭიერი ბიჭი ხარ, უდაოდ თან არ ჩერდები, ორიენტირებული ხარ განვითარებაზე და კარგის მეტი არაფერი არ მეთქმის. მიხარია უდიდეს წარმატებებს გისურვებ და სპონსორებსაც თქო. აი, ხარით. ძალიან მშვენიერი, ძალიან ლამაზია ყველაფერი, ძალიან მომწონს წარმატებები და მინდა რომ უფრო და უფრო მეც მიაღწიო ამ საქმეში კი არა ზოგადად ყველაფერში, იმიტომ რომ ნიჭიერესი და მუზამად რა ვიცი. სიო გავწიფლი და წიფელი. მე მოხსენი მონტაჟს წითელი. ფოტოებში რაღაცას მოგიხერხებდით, მაგრამ ხო, ეხლა ვიდეოში ვერ დაგვერდებით, ეგ შენი საქმეა უბრალოდ. კი ბატონო. მეც წარმატება მინდა კისო რომ მესა და მე რომ გაუმარჯოს ბოლოს რომ ფობს. ყველაფერი წინსვლა გქონოდეს მოკლედ. კაი ხარე, მადლობა. ფრანკი როგორ მოგეწონდა?
სიმართლე გითხრათ, წესში შოკირებული საერთოდ მივხვდი, მაგრამ მეთქი პირველი რომ დაიწყო სტრიპინო ხმა აქ თუ რაღაცა ნანუკასა მეთქი ვაიმე ღმერთო. არა და ხო ჩამეუნებოდა ამას, შენ ხარ გამხმოვანებელი პეპა გოჭესა. გამარჯობა, მე ვარ პეპა გოჭი. მთელი დღე დავსდევ და გამარჯობა თქვიო. ზოგადად ჩვენი ყველა ხმის ამოღება საინტერესოა, ისეთ სფეროში ვარ, მაგრამ მოკლედ, თქვენი აზრით განსხვავდება გოგოს ხედვა ფოტოგრაფიაში და ბიჭის ხედვა და თუ განსხვავდება, მაგალითად, რატო განსხვავდება? მე ვიტყვი მაშინ. განსხვავდება ძალიან ხედვაც და მიდგომაც. მე მქონია დედოფლებთან შემთხვევა, რომ კაბა შემიკერია დედოფლისთვის. აი, აქ ჩახსნილი კაბა, აბა თქვენ თუ ისა. გამისწორებია ყველა დეტალი. და მიდგომაც ძალიან განსხვავდება ჩემი აზრით, რა ვიცი. ანუ უფრო უგებთ და. ჩემი აზრით გოგოებს უფრო უმარტივდებათ გოგოებთან კონტაქტი. იმიტომ რომ მაინც სხვანაირი ის არის. თან როგორი რაღაცა იცი, გოგო როცა იღებს, მე როცა პატარს მაგალითად უღებ, სულ ისე უღებ, რომ აი მე როგორც მინდა რომ გადამიღოს ჩემ ქორწილში, როგორც მინდომებოდა რომ გადაიღო ჩემს ფოტოგრაფს, ისე ვუღებ ხოლმე და ისე ვუდგები კადრების მხრივადაც და რა თქმა უნდა, ხა განწყობა ყველაზე მნიშვნელოვანია მაგ მომენტში და ჩემი აზრით უფრო უმარტივდებათ გოგონებთან მუშაობა მაგ მხრივ. ნუ ხა კაბაზე, ჩაცმაზე და გახთაზე მაგაზე საუბარი არ მაქვს, ერთი შვინჯერ და ჩავაცმო და გავხდი, მაგრამ ნუ მარტივია კი ნამდვილად და ხედვაც ჩემი აზრით ძალიან განსხვავებულია. მაგრამ ბათუმში ისეთი ბიჭები ყავს ნამდვილად ფოტოგრაფები რა არ ვიცი. არა მარტო ბათუმში სხვათა შორის ვიცი რამდენიმე ბიჭი ფოტოგრაფი, რომელიც აი დაქალოჭკური მიდგომით არ ჩამოგვივარდება გოგონებს და ზუსტად ეგეთი თანადგომა გამოსდით როგორც ჩვენ. მე ვფიქრობ, რომ რამდენიმე განსხვავება არსებობს, მაგრამ ერთ-ერთი ძირითადი მგონია მაინც გადაღებული კადრების შემდგომი დამუშავება. ბიჭები ნაკლებად აქცევენ ცოტათი იმ პატარა დეტალებს ყურადღებას, რასაც გოგონები ვუღრმავდებით. აი, აქ პატარა აკნეც რო არ უნდა დარჩეს და ის რო უნდა ამოვიწყოს. მცირესობაში აღმოჩნდი და მაგიტომ ასვია ბიჭებმა რომ იციან კაპის ჩაცმევა და ოკეი, ყველაზე სასაცილოა ხოლმე, მე ვასწავლი ხოლმე ესე სიცოცხლეს მოვიყვან და ესე უნდა გახადო. ეგეთი მომენტები მქონია, ეგეთი რომ იცი ნანუ მასწავლე, მოდი როგორ შეიძლება გავხსნე ხანდახან ისე მეთქი. კი ბატონო, სხვათა შორის მართლები ხართ იმ მომენტში, რომ ზოგჯერ მქონია შემთხვევა, რაღაც ისეთი მინდა უთხრა, რომ მაგალითად როგორც ბიჭის გადმოსახედინა ვერ ვეუბნები. ხო, მოგერიდება ხოლმე, კი. ზოგადად პატარძალი ხო უფრო მნიშვნელოვანია ქორწილში, მე ვფიქრობ მაგალითად, რომ ყურადღება მჭირდება. სამაგიეროდ სიცის მხრივ გვაქვს ხოლმე ჩეპები. აი სიძესთან. აი ჯერ ერთი ახარ მინდა და შემეშვი და თავი დამანებე და ნუ ღარ დავსდებ ეკეთია და მეორე არის ის რომ ორგანიზების დროს ვეუბნები ხოლმე. ჩვენ ერთად გქონია შემთხვევა სიგარა წამოიღე და ამ სიგარას საჭრელი რომ უნდა სულ ავიწყდება და მე იფურთხებიან ესე სიგარა დამჭა. აი კადრები. კი, ხო გამოდის? კი ბატონო. ერთი კითხვა მაქვს კიდე. Canon-ი, Nikon-ი, Sony თუ Dyson-ი. გონი ახლა შენი ხები უმცირესობაში ხო ესეა? Sony გაქვს როგორც მახსოვს. Canon-ი. Canon-ით დავიწყე და ნუ ანუ Dyson-ი ყველამ გამორიცხეთ? Dyson-ი ახლა ვიყიდე სიმართლე გითხრა და რა ვიცი, ჯერ ვერ მივაღწიე იმ დონეზე რომ დავტესტო შენ წარმოედგინე, იმდენად გადატვირთული გრაფიკი მაქვს და Sony-ს, Canon-ს და Nikon-ს თანხა შემოაქვს და Dyson-ს მიაქვს. ხო, ეგეც არის. მაგრამ სილამაზე მოაქვს ხო ეგრე? ეგეც მართალია, კი. მე ვერ ვიქნები ობიექტური, იმიტომ რომ Sony არის ერთადერთი ბრენდი, რომლითაც მისარგებლია. 3 კამერა გამოვიცვალე და 3-ივე იყო Sony-ას. ერთი კადრი რო გქონდეს გადასაღები. მხოლოდ ერთი კადრი. ნუ მრავალს გადაიღებ, მაგრამ იდეაში რას გადაიღებ? ან ვის ან რას გადაიღებით? იქედან მოვყვეთ მოდი. ჩემს შვილს რა თქმა უნდა. მეც ვერავის ვერ ვანიჭებ უპირატესობას ამ მომენტში. всё, ახლა ყველა მასე იტყვის. ხო, არა გეთანხმები, კი ბატონო, თქვენ? ალბათ მზის ჩასვლას, იმიტომ რომ ჩემთვის ყველაზე ლამაზია დავკიდებდი მე და დიდხანს ვუყურებდი ჩემს შედევრს. ჩასვლა, კი ბატონო. ანუ შეიძლება გადაიღო. აი ერთი კადრი. აი ფირის ფოტოგრაფია და 36 კადრი ხარ და მე დედამიწა ნადგურდება რაც გადაიღო. აი მაფეთქების მომენტს ალბათ ხო? ეგრეა საქმე. ექსტრემალურად. ვახ, ძალიან რთული კითხვაა ჩემთვის. არ ვიცი. ალბათ რაიმე
ადამიანის რომელიღაც ძალიან მძაფრ ემოციას, ფიქრობ ისევ ემოციას გავაკეთებდი აქცენტს. მაინც განადგურდება მე. ხო რა. მაინც ვეღარავინ ვეღარ ნახავს. შემოღავს ისტორია. ერთი-ორი სიტყვით ქორწილებზეც რო ვთქვათ რაღაცა, რამე ისეთი სათქმელი ხო არ გაქვთ, ანუ რო გამოადგეთ რა? პატარა წლებს და ზოგადად ქორწილის ვიც ემზადება. მე რასაც ვიტყოდი და ვფიქრობ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორია, გაშლი და დიდი კაბა არ ნიშნავს რაციოზულობას მაინც და მაინც. შეიძლება სუბუქი კაბა ისე მოირგო და აქსესუარებით ისე შეავსოთ, რომ ბევრად უფრო მოხდენილად გამოიყურებოდეთ, ვიდრე ეგრეთ წოდებულ გვირილა კაბაში. ეს ჩემი რჩევა. კაბა. ვეთანხმები ნამდვილად. ეგ ჩვენი ტკივილია ზოგადად ფოტოგრაფების და აი მე არ ვთვლი რომ გვაქვს უფლება უხეშად ჩავიდოთ, მაგრამ რეკომენდაციის ყველა რომ მაგას ვიძახით. კი, გემოვნებაზე არ დაობენ და შეიძლება ის კაბაც ლამაზი იყოს კონკრეტულ სიტუაციაში, მაგრამ ჩვენ ქორწილში მაგალითად ალბათ დისკომფორტის გამოწვევით. ჩემი აზრით ამას იწვევს ზუსტად ის გრაციოზულობის მოთხოვნილება, რომელიც აღნიშნე, რადგან ჩვენთან ძალიან ხშირად იცვამენ სტუმრები თეთრ კაბებს და ანუ ალბათ დედოფალი ფიქრობს რომ თუ ვინმე მოვა ასევე თეთრ მსუბუქ კაბაში და მეც თუ მსუბუქ თეთრ კაბაში ვიქნები, რაგან გვასხვავებს ჩვენ და შეიძლება ეგ მომენტიც არის. კიდევ რასაც ვურჩევდი, მე მაგალითად არის პირველ რიგში ყველა დედოფალთან გავდივარ ხოლმე, რა უნდა გააკეთონ არის მაღლები, რომლის გამოც დედოფლების 60% ტირის დღის ბოლომდე ვერ აღწევენ რომ ფეხი ტკივათ. ამიტომ მაქსიმალურად კომფორტული უნდა ეცვათ, თუ გინდ ჩუსტები, ოღონდ არ ჩანს, ისედაც არ ჩანს ის კაბა, ისედაც გრძელია და სიყვარულის ემოცია იმ დღეს, ანუ წყვილმა არ უნდა მისცეთ უფლება, რომ აი იმ დაძაბულობამ თქვენ შორის ის სიყვარული იმ დღეს მანდა მაინც გააქროს და ჩაკლოს ერთმანეთს ეჭხუბოს. როცა ძალიან საჭიროა მაშინ. რაღაცა ისა. აი არ შეიძლება კოცნა იმ დღეს რატომღაც რო ხალხი გიყურებთ. კოცნა რო არ შეიძლება და ფეხმძიმეთ რო აპატარი ძალიან მაგ დროს. კოცნა არა, ნო. აი მაგ დროს ხოლმე მახსენდება ჩვენი ნადიმი. ნადიმი რო იმ დროს ხო აი შენიო და გერგებაო და აი მაგ დროს მე მახსენდება სულ ეგ კაცი რა აი იმდენად შებოჭილები არიან. რო ხანდახან ვეუბნები რომ ცოტა დალიეთ, ცოტა მოტროპეთ ალკოჰოლი, ეგ რაღაცა გაიხსნათ. ხო, რა არის ყველაზე რთული მომენტი ფოტოგრაფიაში? ანუ ყველაზე აი ხო არის ანუ დაგეგმვა, მე გადაღება, მე პოსტ-პროდაქშენი. ფოტოგრაფიაში თუ საქორწილო ფოტოგრაფიაში? ანუ თუ იქ უფრო მეტია, მაშინ გასაგები. რომელიმე ყველაზე რთული არის პასუხისმგებლობა ჩემი აზრით. პასუხისმგებლობა ძალიან დიდი. ქორწილის გადაღება მით უმეტეს. როცა წყვილი შენზე არის მთლიანად დამოკიდებული და მთელი დღის განმავლობაში მე მესმის ნანუკა რა ვქნა და რა გავაკეთო. ნუ ეს ძალიან რთულია და ფსიქოლოგიურად ძალიან დღის ბოლოს რო ვჯდები ხოლმე ჩემს სკამზე თუნდაც ანტივენზე, სულ ფიქრობ რა გიჟური დღე მქონდა, მაგრამ რა კარგი იყო. ანუ მაინც პასუხისმგებლობაა და ყველაზე რთული ეგ მგონია, თორე დამუშავება და ისა. მე მაგალითად არ მერტულება დამუშავება, მათთან კონტაქტი ემოციურად ძალიან რთული. ჩემთვის მაგალითად რთულია და ვფიქრობ ნებისმიერი პროფესიონალის თვის მთელი დღის განმავლობაში მნიშვნელობა არ აქვს რა პრობლემის წინაშე დგახარ, როგორ განწყობაზე ხარ, მაინც უნდა აჩვენო წყვილს, რომ შენი განწყობა არის უზომოდ ამაღლებული და უნდა გაიღიმო. რაც არ უნდა მოხდეს, შენ თუ არ იღიმი, წყვილი ფიქრობს, რომ რაღაცაში არის საქმე. ამიტომ სახიობიც. ან რაღაც არ მოგწონს ხო? განწყობა. გონიათ რომ რაღაც არ მოგწონს, ან თვითონ ვერ აკეთებენ რაღაცას და მე რეფორიაკი ნანუკა რამე ხوار შევცვალოთ რაღაცა. ხო, აი ძალიან მნიშვნელოვანია კი მათთან კონტაქტის დროს. კი ბატონო. თქვენ ახლა აჩვენეთ თქვენი წარმატება ხალხს და ზოგადად შემდგარი ფოტოგრაფები ხართ რა. და დარწმუნებული ვარ, ბევრი გოგო, ну არა მარტო გოგო, მაგრამ ძირითადად გოგოებზე გავამახვილებ აქცენტს, აქვს სურვილი ძალიან ბევრი ხდება და მეკითხება რაღაცებს, რას ურჩევდით ანუ გოგოებს განსაკუთრებით, რა უნდა გააკეთონ, რომ გახდეს აი საუკეთესო ანუ წარმატებული. მე მაქვს ოქროს რჩევა. ზოგადად მე როდესაც დავიწყე ფოტოგრაფობა, ყოველთვის მქონდა ის განცდა, რომ აი არ შევიმჩნიო, რომ დამწყები ვარ. პირიქით უნდა შეიმჩნიო, რომ დამწყები ხარ, რადგანაც ამ გზაზეც როცა აი ახალ
პირველ ნაბიჯებს დგამ, ადამიანებისგან უფრო მეტად მოდის საფორთი, უფრო მეტად გრძნობ ხარდაჭერას და ყველაფერს ისე გადიხარ რეალურად როგორც უნდა გაიარო და თუ შენ არ იმჩნევ რომ დამწყები ხარ, აი მანდ დაართულდება ეგ ამბავი. ასე რომ გაიარეთ ეს გზა ისე როგორც არის გასავლელი. ანუ პროფესიონალად არ უნდა მოაჩვენოთ. არა. შეიძლება კარგად იღებდე ძალიან, მაგრამ პორტფოლიო არ გქონდეს, რაღაც ხინჯები გაწუხებდეს, მაგრამ ყველაფერი ისე უნდა დატოვო როგორც არის. ნელ-ნელა უნდა მიყვე ამ გზას. ნამდვილად და ყველაზე მნიშვნელოვანი რა იქ დაიწყო იმ ეტაპამდე მიხვიდე რომ ეს შენი ფოტოაპარატი აიღო ხელში და გადაიღო ბოლოს და ბოლოს ეს მე სულ მქონდა რომ სანამ ფოტოგრაფი გავხდებოდი ვფიქრობდი რომ დავიწყო არ დავიწყო და ბოლოსო დავიწყე და მივხვდი რომ ჩემი იყო მე უკვე განვითარებაზე გადავედი უფრო ყველაფერი მაინც მოდის როგორ გითხრათ ანუ დისციპლინა გამოცდილებიდან კი რა ანუ რაც უფრო მეც გადაიღებ მით უფრო ხვეწავ დღემდე მე არ ვთვლი რომ ჩამოყალიბებული ფოტოგრაფი ვარ და იდეალური ფოტოგრაფი ვარ და ძალიან ბევრი რაღაცა მაქვს კიდევ სასწავლი და ნელ-ნელა გავდივარ იმ ეტაპებს რომ ჩემი ფოტოები ნელ-ნელა იხვეწება არ ვფიქრობ რომ ჯერჯერობით იმ ეტაპზე ვარ რომ რაღაცა საუკეთესო ვარ და დიდი ამბიციები მქონდეს და ჩემი აზრით უნდა მიხვიდე იმ ეტაპამდე რომ აი შენ თავთან რო დაჭდები მე მქონდა იქ მომენტი რომ აი გავიღვიძე და გადავწყვიტე რომ მოდი იცი რა უნდა ვიყო ფოტოგრაფი წავედი ვიყიდე აპარატი და დავიწყე და ირო დავიწყე დღეს აქ ვარ და ნანუკა ფოტოგრაფი თქვენ წინაშე ასე რომ აუცილებლად უნდა დაიწყოთ თუ ფიქრობთ და გულში გაქვთ ის ჩარჩენილი რომ თქვენ შეგიძლიათ რომ იყოთ ფოტოგრაფები დაიწყეთ ანუ ახლა უნივერსიტეტს დავამთავრებ მე მაგისტრატურას სხვათა შორის ჩემო რამაზ უნივერსიტეტში ჩემი სტატუსი შევაჩერე ვიყავი მომღერალი სანამ ფოტოგრაფი გავხდებოდი და ჩემი კარიერა გავაგრძელე როგორც ფოტოგრაფი და არა მომღერალი იმიტომ რომ მე ვფიქრობ რომ მე ვიქნები ყოველთვის მომღერალი, მაგრამ ფოტოგრაფიას ძალიან დიდი განვითარება სჭირდება. მიუხედავად იმისა, რომ კარგი მომღერალი იყავი. კი, მადლობა. მაგრამ შევაჩერე ჩემი 2 წლიანი სწავლება ჩემს უნივერსიტეტში და გადმოვედი ფოტოგრაფიას. დღემდე შეჩერებული მაქვს სხვადასხვა და არც ვნანობ. კი ბატონო, შეიძლება რა იქნება? თავარია განვითარება ჩემი აზრით რა. დღევანდელი შენი გადაღებული ფოტო უნდა იყოს, უფრო სწორად ხვალინდელი უნდა იყოს დღევანდელზე უკეთესი რა. რაც არ უნდა მაგარი იყო, ყველა სფეროში ეგრეა საერთოდ, რომ განვითარება პირველ რიგში კარგია. მეც იურისტი ვიყავი და სასამართლოში დავიწყე თავიდან მუშაობა, მაგრამ ისეთი დაძაბული ვიყავი და ისე საშინელი პერიოდი იყო, რაც რომ ახსენდება მაჟრიალებს ხა და წამოვედი ერთ დღეს და მივედი სტუდიაში, სადაც მოდელად მუშაობდი თავიდან სხვათა შორის. და რო იღებდნენ, ვუყურებდი, მეთქი აქ ფერი არ მოვწოს, ჩემი ფერი ვიწოდე, რაღაც არ მოვწოს ფერი. ხა და მე აპარატიც დავიჭირე ხელში და დავიწყე გადაღება და ძალიან დიდ ხანს ვერიდებოდი თქმას, რომ ფოტოგრაფი ვიყავი საერთოდ, ანუ მწვენოდა ამის თქმა და არ ვიცი რატო, იმიტომ რომ თვითშეფასება ყოველთვის მაკლდა ხოლმე და ეხლა დარწმუნებით შემიძლია ვთქვა, რომ ვარ ერთ-ერთი კარგი ფოტოგრაფი და მომავალში კიდევ აუცილებლად გავიზრდები. ანუ ყველა რჩევა ისეთი რომ აუცილებლად განვითარდება საკუთარ თავში ძალა იყოთ. მე ფსიქოლოგია სრულე მაგალითად, მაგრამ ვერ ვიტყვი რომ ჩემი დასრულებული პროფესია არ მეხმარება ახლა. ძალიან მეხმარება ადამიანთან ურთიერთობაში. ეგ შეიძლება უფრო მეტად დაგეხმაროს ყველა სკილზე მეტად. კი. უბრალოდ მივხვდი რომ ჯერ ემოციურად იმისთვის არ ვიყავი მზად. აქეთ სამომავლო. აი, კი, ფსიქიკა არ ვარ შეგერყას კონცილებში. ჯერ უნდა ისწავლო ფსიქოლოგია. მართალია, სწორი მიგონ. ანუ სანამ დაიწყებ ფოტოგრაფიას, შეგიძლიათ ფსიქოლოგთან კონსულტაცია. მაგალითად ლაიფჰაკები. რაიმე კურიოზს ხო არ გაიხსენებთ? ეს სტანდარტული შეკითხვა. მე ვიტყვი პირველს, რაც პირველი გამახსენდა, ახლა ის იყო, რომ ნიშნობას ვიღებდი და პირველი გემით დაგვეწყო და ანუ იცოდა დედოფალი მელაპარაკებოდა ესა და ნუ ძალიან დააგვიანდა 3-ზე უნდა დაგვეწყო და 3-ზე იქ ვიყავი და 4-ზე მოვიდნენ და რადგან ამდე ხანს მოვიდა იქვე კაფეში ჩამოვჭექი და ხედავ რომ ეს გემი გადის და ზღვაში ვიღაცები იღებენ საბოლოოდ ჯამში დავრჩია ნუ ხმელეთზე დამტოვეს მოიდინენ და ეჩხარებოდან ატნენ გემზე და გაიქცნენ მეთქი რომ მობრუნე რა გადაიღეთ მეთქი ვეკითხებოდი და მე ხელახლა თავიდან წავედით ისევ გადასაღებად ჩემი მეგობარია ეგ
მოკლედ რა უხილო სურპრიზები ქონდათ თქო მანქანა შემოუყენეს ამ გოგოს იქ და რაღაც დაგეგმილი ყველაფერი და ფოტოგრაფი დარჩათ. მოკლედ დაქტოვენ ნაპირზე. დამტოვეს ნაპირზე. იგივე უკანცრიელ კუნძულზე არის. ხო, გადავრჩი. და მე კურიოზული გადაღებიდან ეხა არ მინდა ეგრე გონდება დავწერო, მაგრამ რაც მახსენდება, ჩემ მეუღლეც ვიდეოგრაფია რა და ხშირად წერენ ხოლმე მე ვიდეოგრაფს რეკომენდაციას, მას ფოტოგრაფს და გამიწია რეკომენდაცია ეუბნება მომხმარებელს, რომ აი ჩემი მეუღლეა, პაკეტი გაუგზავნო ფოტოგრაფიული მომსახურების და მომხმარებელი იწერება, რომ ოხ თქვენ აგიწყვია ცხოვრება. ოჯახური ბიზნესი აქვს ხო, ხო? სერიოზული. ძალიან სახელისო იყო. სხვადასხვა კურიოზი მე არ მახსენდება ესე, მაგრამ ერთადერთი პატარძალი იყო, რაც მახსენდება, რომ აი 2 თვის განმავლობაში მართლა ყოველდღე მწერდა, რომ აი ჩემი ქმარი ისეთია, რომ ფოტოებს არ გადაიღებს და ჩემი ქმარი ისეთია, რომ თან დაძაბულია და არ გეწყინოს თუ რამე გითხრა და ნუ ძალიან ისეთი იყო და ველოდები როგორ იცი ამ ქორწილის მოსვლას, რომ აი მაინტერესებს წყვილი როგორი არის, რომ ეს ბიჭი გავიცნო რა, ანუ რა ადამიანია, რატო არის ეს გოგო ესე დაძაბული, რატო ნერვიულობს, მან და მაინც ბიჭზე მარტო რომ მისისა და მივედი ხა ის გოგო გადავიღე, რა თქმა უნდა, ჯერ პატარძალს ვაქცევთ ყურადღებას და შემდეგ გადავდივართ სიძესთან ვიღებთ. და მოურჩიე პატარძალთან და ვეუბნები, რომ ნუ სიძე სად არის თქო და იქეთ ოთახში არის გასულიო, მეორე ოთახში მოგიწევს გადასვლა, მე ჩავიცმო კაპას და მე შევხვდებით ერთმანეთსო და ნუ კარგი მეთქი და ეხა დიდი მოლოდინებით შევედი ხა იმაში სიძესთან და ეს დგანან ბიჭები და მე სიძე რომელია თქო ხა და გამოვიდა ეხა ძალიან ბუნჯუა ძალიან საყვარელი რაღაცა გამარჯობა ხალბატონო მეთქი ხალბატონო ნანუკა არა მეთქი ნანუკა და დავიწყეთ კონტაქტი ეხა და დღის ბოლოს აი მართლა რო გადავხედე სიძის ფოტო უფრო მეტი მქონდა ვიდრე პატარცაბის შეგაშინეს. ხო ეს მახსოვს ძალიან აი ძალიან მახსოვს რომ აი მეთქი რა არის ესეთი მეთქი ვინ არის ესეთი ხო მეთქი ანუ რო გადავხედე მართლა დავთვალე ოღონდ სპეციალურად მართლა და სიძის ფოტო უფრო მეტი მქონდა ვიდრე პატარცაბის და ეს გოგო მეხვეწებოდა რომ რა შეულოცე ნანუკა ესეთი გითხარი რომ ფოტოებს იღებს აი თელს განმავლობაში ნანუკა როგორც სიტყვის ისე დავდგები ნანუკა როგორც სიტყვის ისე გადავიღებ და მოკლედ ეს იყო ჩემი კურიოზი ერთ-ერთი რომ ძალიან ისე მახსენდება რა. მე კურიოზი ხა ისეთი ჩვენ უფრო გვაქვს რამას კურიოზები ვიდრე პატარძალთან. ჩვენი ყველა ქორწილი არის კურიოზი. კურიოზი კი. რაღაცები ხდება ყოველთვის. რა გეგმები გაქვთ სამომავლოდ? მე ვიცი რომ ჯერ ისეთი კარიერის პიკში არ ხართ, არც ერთი დარწმუნებული ვარ და მე ჯერ ამის კიდე ბევრს გააკეთებ. აი ზოგადად წინასწარ გეგმებზე ლაპარაკი ზოგჯერ არ არის მიზანშეცვალილი, მაგრამ პატარა ნაწილი გაგვიუხილეთ, აბა რას გეგმავთ სამომავლოდ? სამომავლოდ აუცილებლად სტუდია, რომელიც იქნება ისეთი როგორიც ჩვენი პატარძლების გულამდე მიაღწევს დარწმუნებული ვარ, ანუ გეგმავ ზუსტად ვიცი რა მინდა რომ იყოს. უბრალოდ ეხა რაცა სექტემბრის ბოლომდე ვიძებ. ამის აპარატის ხო იქნება შე. რა თქმა უნდა, ეს პირველი და აუცილებლად მინდა როგორი რაღაც იცი? ხო, პანინისტრისები რა ქვია, ხო არ მომიყვანოთ ბარემ და ხო გავაკეთებინოთ. და მინდა რომ გახსნა იყოს ცოტა ისეთი გრანდიოზული არა, მაგრამ ყველას აუცილებლად ჩემ კოლეგებს დაურიგებ მოსაწვევებს აუცილებლად. Grand opening-ი იქნება. დიახ. და იმედია შენს ბლოგებში მე მოვხდები. ცოლებითო. ცოლები, რა თქმა უნდა, ცოლები და ქმრები. და მოკლედ ის იქნება ალბათ რაც დღეს ძალიან მოთხოვნადია რა. იმიტომ რომ ყოველთვის როცა მეუბნებიან ჩემი პატარძლები რომ მინდა რაღაც განსხვავებული გადავიღო, ლოკაცია არ გვაქვს. მით უმეტეს როცა წვეთი ჩამოვარდება ციდან. აი ეგ ყველაზე მტკივნეული თემა არის. როგორი იშვიათად ხდება ბათუმში. მოკლედ, ჩემი მომავალი გეგმები აუცილებლად სტუდიას უკავშირდება, რა თქმა უნდა. მთელი გვი. მადლობა. გონი ყველა ფოტოგრაფის მომავალისა სტუდია ხო რომ სტუდიაში შევყუშდეთ ბოლოში. ხა, პირველი ნაბიჯი უკვე გადავდგი და გავხსენით საკუთარი სტუდია და ეხლა მოითხოვს დიდ შრომას რომ განვითარდეს და ძალიან ძლიერი სტუდია გახდეს და ვნახოთ აბა როგორ წარიმართება ყველაფერი საბოლოო ჯამში. მოკლედ ისე რამა სპონსორობისთვის რას იღებ ხოლმე? ფული მაქვს წამოღებული და ჩემი რეკლამა რო დავურთე შეიძლება. ესე ლინკი გამოვიწერეთ ინსტაგრამში რო ჩავსვა. გამოვაჩენთ აქ, გამოვაჩენთ. მოიცა რატო ჩაგრა. რა, დავზი. იდეები დავზი. ყველასაც ვაჩენთ. წარმატებებს უსურვებ გოგონებს. ჩემთვის ცოტა რთულად არის საქმე. ფოტოგრაფია არ არის ერთადერთი რამ რითიც დაკავებული ვარ, მაგრამ 70% ჩემი დროის ნამდვილად ამას უჭირავს და
ამ ეტაპზე ერთ-ერთი დიდი სურვილი რაც მაქვს, ეს არის მხოლოდ ფოტოგრაფიიდან გადართვა კონტენტ მეიქერობაზე. სწავლობ რილსების გადაღებას, სწავლობ მონტაჟს, მინდა რომ ბევრ კომპანიას, ბევრ ბრენდს და მომხმარებელს შევთავაზო თავისი როგორ თქვა ბრენდინგი, არა ბრენდინგის ხმამაღალი ნათქვამია. შევთავაზო ფოტო რილს მომსახურება სრულყოფილად. კი. კონტენტის შექმნა. ყველაფერს გავაკეთე. კი, ეგ არის ჩემი ერთ-ერთი დიდი მიზანი. აი მეუღლის გავლენა. წარმატებული. არ გართ მე პროფესიაზე. არანაირად. ამით საუბარს მოვჩით და ეხლა უფრო საინტერესო და კარგ ჩელენჯზე უნდა გადავიდეთ. ჩვენ მოგიმზადეთ ყუთი, შავი ყუთი ეგრეთ წოდებული. სადაც ტაქტილური ხო სწორია, შეგრძნებით უნდა ამოიცნოთ ნივთები. ეხლა შევცვლით აქ ყველაფერი. ჩვენაც ამ მოუხოდეთ სტუდია ქვია, ვიდეო სტუდია ფაქტიურად. მოუხლიდეთ ჩვენებურად და ეხლა გადავინაცვლებთ შემდეგ სეტზე და გავაგზავნოთ ჩვენი ეს კარგი საუბარი ქმედებებით. მოგლეთ, ჩვენი შემდეგი სეტი. ჩვენი შემდეგი სეტი. ასო, ჩაშლილია ეს კადრი. იცოდეთ რომ ეს ჩაშლილია. ოხო. ჩვენი შემდეგი სეტი არის ჩელენჯი, როგორც გითხარით. მოგოებო, მოგიმზადეთ ესეთი ბოროტული ყუთი. ეს არის ჩვენი ბოროტული ყუთი. რასადროდიშულა ესეთი კი არის. მარტო იმათმა იციან, აქ რა ხდება. აი ამ ყუთში ჩვენ ჩავდებთ ნივთებს, ცხოველებს, ფრინველებს, დინოზავრებს და სხვადასხვა ქვეწარმავლებს, არა, ბევრი არა, მართლა ვხუმრობ. მაქსიმუმ 2 თითი, რამდენი თითი გაქვთ? 10 გაქვთ და ერთი რომ აღარ გქონდეთ რა პრობლემა. ჩვენთან ეს პრობლემა. არის შემოსასვლელში ძაღლი იყო ის ყურეში. ძაღლი, ხო, შეიძლება. გოგოებმა უნდა გამოიცნონ ტაქტილური. სწორი. ეს სიტყვას სწორად იყენებ. სწორად იყენებ. სატაიტრი. და უნდა გვითხრა რა ნივთია. თითოეულს ექნება 10 წამი იმისთვის რომ პირველივე ცდაზე გამოიცნონ, თუ ერთმა ვერ გამოიცნო, გადადის შემდეგზე. ნახოთ ახლა მოვიტანოთ პირველი ნივთი და დავიწყოთ ნანუკი. მოგეთ პირველი ნივთი, ანანუ, მიდი აბა. არის ნანუკა. ანანუ მეთქი ნანუკა, ბოდიში, ვაიმე, ბოდიში კამერა გადაფრინდა ბოდიში. 3, 2, დავიწყეთ. მიდი ნანი. всё, დავიწყე. რა ფერე ისეთი რა არის? ძალიან უკანა. всё, გავუშვიხეთ. კარგი. პირველ ცდაზე, ვერ შეგიძლია დაბრუნდეს შესაძლოა. ქოქოსი ხო არ არის შეგდით? მე პირველ ცდაზე ხო შეიძლება ვარიანტები არა, ვარიანტი უნდა თქვა. ქოქოსი. ნანო, სულ მიბრძენი? გამოვიცე. ქოქოსია, კი ბატონო. ეს არის ქოქოსი. არა, უნდა ენახა ნანუკასაც. ქოქოსი. პირველი ნივთი იყო ქოქოსი. რაღაცა ესეთი. დავიწყეთ. კამერა. უნდა გამოიცნო მოდელი. სონია. აბა კენონი ამათ არა აქვთ და. კი, უეჭველად სონია. გამოვდი. აი, ახლა მომდევნო. პასუხი? სონი. ვერ გამოიცნო. შემდეგი ნანუკა. სონი ვერ გამოიცნეს, ანუ? ვერა. დაიწყეთ. ანანუ მაგიდან ჩანს. არა, კეთილობდი. კენონია? სო? კენონია. კენონია. აი რა ისო. ისე გახლავთ კენონი. ძველი კენონი. აი ეს შევამოწმე. პირველი ხოჩა. აი თითი ხო აქ. ნახე, ბრაილის შრიფტი აქ და მაგით გამოიცნო. შემდეგი ნივთი, მოგლეთ. მეგობრებო, თამაშის წესები შევცვალეთ. რადგან ძალიან ნიჭიერი ხალხი ვარ და ეგრევე პირველივე ხო, თუ ნიც გამოიცნობთ 10 წამში, არ უნდა თქვათ, თქვენი ვერსია. და 1 2 3-ზე ერთად უნდა ხო, თქვა. მე ყველა ნახავს და მე ვიტყვით ყველა ერთად. 3, 2, დავიწყეთ. რაღაცა ტახტია. თუ არ ტახტის, ვაი, მეგობრებო, ჩემომიშველი. სტოპ. ანუ მიხდი. მიხდი. უკვე რო არ და. ნან დახტის თუ არა ბოლო-ბოლო. ცოტა რაღაცნაირად იქცევა რა, არასპრობილივად. დრომილის. მიდი?
ანუ მეგონა დაიწყო ხელის ოკეი. მიხვდი. თქვენ ახლა. დაიწყო. ეცადეთ რომ ერთმანეთი დაბლეულო შეცდომაში შეიყვანო. ეს რა არის რა მეუბნა. ანუ მე ჩემი აზრით ყველა მივხვდით. კი. აბა. ეგ არის ხულიკის სათამაშო რაღაცა რეზინის შენი ვერსია? მე არ ვფიქრობ რომ ხულიკია, მე ვფიქრობ რომ დრაკონის რეზინის სათამაშოა. ხო, როცა თეთევზი არა? დრაკონი. რაცა ხვლიკი, მიუთაზა. დრაკონი და თევზი. ეს აღმოჩნდა გვერდი. ობრა. შემდეგი ნივთი აღმოჩნდა კობრა. რატომღაც ესენი ლაყუჩები მე. რომელ ქალსაკ, უბრალოდ რომელ გველსაკ იგი რა ქვია? რომელ ქალსაკ? უკვე პასუხი გასცა, ეგ პირველ ორ სიტყვაში. აი გველი. მიდი. 3 2 დაწყე. ავტეხო. აიშე. წავედი. კარგი, შემდეგი. მითხარი. მიდი. არ ველოდი. არ ველოდი. ოიცას რა ქვია? ერა. ეს რაღა, ესე დადე არ შეიძლება, აი უნდა. არა. კარგი. ვიტყვი რა. სახელი არ ასუნია ეს არის ხურუთი. მე აშკარად არ მიყვარს. ეს იყო სოფლის ყურუთი. ყურუთი ნაჭამი გაქვს? ეს ერგინემ ჩამოიტანე. კი. არა. ბავშვი. იაილებში მაჩუქაბებო. იოსკამ. წელია დევს. ორი წლის ყურუთი. გაჭამოთო 2 წლის მარი ყურუთი. ანტიბაქტერიული სპრეი. აშკარად გვიშორებენ. არა, ზოგადად ეს ესეთი ნივთი, როგორც თაფლი არ ფუჭდება წლების მანძილზე ისე. მე ეს ბეტონი ხდება. ხო. და თამარის ხიდები ამით ააშენე. სტუდია ამით ააშენე? ხო. ხო ხდება. კი ბატონო. გადაყენება. კარგი, ვინ მოდის? 3 2 დავიწყე. ეს რა არის? ეს გამიწევდი. მოიცადე. So. ხდება. მაინტერესებს. კარგი, მიდი. ოკაი. ეს რა? კათამი. კაპიტული კათამი. ხარჩაუდა მოედაება. ამისარი რასაც არაჭმევენ. შემდეგი ნივთი იყო კათამი. რა გამოჩნდა? მაგიდა რა გამოჩნდა? აკრობატი. გამოშიგნულები ხო არა? და მერტო. დამ. კარგი. გავაგზავნეთ კი ბატონო. ანუ ეს იყო ცოცხალი და არ გაჩერდა ყუთში. თავი წაცა. დავკალით და ხო არ გაქვენა. არა. ხო და საცოდავი ხარ. დავკალით. ანუ ისე არ გაჩერდა. ესეც ერგეს კათამი იყო? არა. არა. ნახტი დედალია. ნახე, ჯერ შემოგვიტანა სათამაშო გვერდი. ეხა შემოგვიტანა გარდაცვლილი ქათამი და ეხა რაღაც ცოცხალი მოყავს უეჭო. გარდა მიცვალებული ქათამი. ნათევში იყოს ისის. ой, ცოდოა. ქათამი ძოდო. ჯოჯოა. მოიცა დავნიშნოთ დრო, კაი დავნიშნოთ პარენ 3 2 1 დავიწყებ. ოღონდ თხილად შეეხეთ. კაი. შემდეგი. გავითვალისწინებ.
ეს რა უპეტურება. ხوار გავტეხა. გატეხა მგონი. გავტეხე. გატეხა? ვერ მიხვდა. აშკარა. აი, ეს დამაინტერესებდა რა. იმთინ დაიშალა. მოდი მე ოთხი შენიყავი რამეს. ეს ჭხილებით როგორ იღებ ხოლმე ამ რაღაცას? კაი, ეს არის ნანუკა. მივხვდი. აწყობა დაიწყო. ერთმა მოდაშა. მეორე მაასო, ბოლოს ინჟინერიას დაამოყამე თქვენ მგონი. აბა რა იყო აბა? კასეტა. ხა, მეც მაგას ფიქრობ, კასეტა. კასეტა. ან ვერ გამოიცა. კასეტა არა, მაშინ რა ტიპის ჩასადები. გადასაყვანი ანუ რაღაც. მაშინ დააკონკრეტეთ კონკრეტულად. გადამყვანია რა მის? მაგნიტოფონებში რომ ძველი კასეტები იდებოდა ეს სიმღერა. პირის გარეშე. ხო, მაგრამ მაგას ვერ დავშლით. არა. მაშინ არის ჩიპის ჩასადები. არა, მაგრამ მოდი ეს კიდევ ოთხკუთხეში რა არის? და კიდევ ერთი შანსი მივცეთ. ბარემ. დაჟა როავა. როგორც ყოთ, ესე იგი მე არ წყობილი არ დამხდა, უკვე დაშლილი. მე დავშალე. ანუ ნიშნელა მიეცი. მინიშნებას მოგცემთ 90-იანებიდან არის. თი. ეგრე არ არის კასეტები ცხეცო. და კასეტა რო არ არის თავის დავთ რა კასეტა, იმიტომ რომ როთვით არ არის სწორი. რაღაცა ჩასადები არის აშკარად იმაში. არა ეწყო? ანუ რაღაც ისე დავშალე რა. ისე დავშალე ვეღარ. რაღაც ისეთ სახელი ყოლაც სავარაუდოდ კასეტა კასეტა არის. ანუ ნახე სავარაუდოდ გეგონა ის რო იხსნება ჩასადები და მაგიტო გახსენე. კაი, ერთ ხო, მე მეგონა რომ იხსნა. კაი, ალბათ სადე, მოდი ერთხელ კიდე. კასეტა. მე დრო აღარ გვაქვს. კასეტა არის, ოღონდ სხვანაირი კასეტა. ვიცი რა სკოლის ხოლმე. რომელ წლიანები ხართ მოგოებო? 99. ვერა? არა. ვერა? რავი, ეს დეკარტია. კიდე რომ დავშალო. არა, დაშალო. მაგრამ მესამე ვეღარ. ანუ ესე დაშლილი შეიძლება გქონდეს ნანახი, მაგრამ დიაში ესეთია. კიდე რომ დავშალო. შენ რა გინდა სხემა გინდა შეამოწმო. არ ვიცი რა, ესეც რაღაც მინიშნება. მართლა. არ მინდა ამას ისე ფოტოების გადაღება გვირჩევინე, არა. ეხა ძალიან გაართულეთ. აკით მოდი. ვერ მივხვდით მოკლედ. არა, მე კიდე ცოტა არ ვარ თამაშები გიყვართ? ეს გახლავთ ძველი დენდის. ეს ჩემ დროს არ იყო. არ იყო ჩემ. ანუ ეს პირველად ხედავ. ამათ რატო ინახავთ? შემოსებოდა თქვენ რომ თაობა შეგეშალოთ. ანუ ესენი პირდაპირ თამაშობდით PlayStation-ზე. შეიძლება. თამაშობთ. პირდაპირ PlayStation-ზე. ესენი თამაშობენ იმ კლასს ასე რომ. ო, კლასობანა რეზინობანა კიდე შემოჭარ. კი. ვიწყებ ისო და ახლა შემხდება კიდე ქათამი მამალი რაღაცა ისა. აა. ნანუ. ხო. აი, ნანუ როლებში შევიდა. გამოყენება დაიწყო. კაი, ოკეი. ზოგჯერ დროს აღარ ნიშნავ, იმიტომ რომ ეგრევე გატყობთ რომ ხდება. ხო დედა. ფუ არის მის. ეხლა როგორც მივხვდი გამოიცანით რა არის, მაგრამ მოდელი უნდა გამოგეცლოთ. Motorola. არა? Nokia. ამას ვინდა. ორი ვერსია. აი ხო. ეს არის ძველი ტელეფონი. სად ნახეთ? ეს არის ჩემი ტელეფონი. ბავშვობაში ამით მუშაობ, სკოლიდან ვერეკავ. ამით მუშაობ. რეკავდა კლიენტები. პირველი კლიენტი ამით ევიყვანი. რამდენი ხის ვიდეოგრაფი ვარ, ხო ხედავ? ფულს არ მაძლე, მოდი შენი. თან ამით ჩხუბობდი მე. უზ ბაზარი არა, ვინმე თუ გაგაბა. აუ მაგას ის აქ ესე რომ იმაშვება? კი, ხო ესე. მაგით ყავს გამოგთხრი. ხო. ვეხმალავებოდი ხა. ეს ისა ეს მე დამჭირ მანქანა რომ გამიფუჭდება და პაგრიშკის ქვეშ რომ არ დაგორებული. აუ რაღაცა ცუდად დამაჟრიალა და. არ ვიცი რატო. სწორად დაგაჟრილა ხილად. რა მოხდა? აუ კაი. რა ხდება? ფსიქოლოგიურად მოვეცი.
აი. ეს რა. რა არის? კაი რა, კაი. მოდი მე ამას ვერ გამოვიცნობ. კაი. აუ ისე მეჭეჭი იცის ბაკაკმა და იმედი ის ბაკაკი არ არის. არა, ბაკაკია უსაფრთხოა, даже ახლა კოსმეტიკაშიც იყენებენ. მე მიყვარს ესენი. მე საჭმელად? არა, სახეზე დაისმევა, მაგრამ გადაწყრე. აი, ჩემი სახის საერთოდ. გოგო ტალახი ქონდა მოიცა. ახლა მერილია მართლა. მოკლედ ეს გახლავთ ლოკოკინა. კოკინა. პატარა ლოკოკინა. ჩინელების საყვარელი ვახშამი. არა, მიხვდა ყველა მაგრამ რაცნა რომ ლოკოკინა ისეთი ფორმა აქვს რომ მიხვდება. ფორმა კი არა, შინიჭა. ტიტი ჩაკეში. აი, მე რომ მივედი უკვე თავი ჩაყოფილი ხონში. გადმოდი. თან როგორიცი გადავატრიალე, კაი. ლოკოკინა რო თავისთვის არის და ნანუკას ტიტი რო შემოდი. რა? დავინახე მეთქე ყურთ, ეხლა კაი მაღე. არ თულდება და მე დავიწყა. არა, არ თურდება, პირიქით. მარტივდება? მარტივდება. მარტივდება, მიდი ნანუკა. აი მე მგონი წვე მამა ხოხნა. აი. კაი. რა არის ფასი ადვილია. კი? ამას ხოთა შორის. და რა არის მივხვდი? უნდა მიხვდე რა არის კი. აი, ნუ ჩემი დრო მოიწურა პრინციპში. მოიწურა კი. აი ახლა ხანს. ეხლა ხან სუსტად. და მივხვდი? ანუ, კი. გონი კი. ვისი? ან ვისი? აუ ერთხელ კიდე შევეხები რა. So. გვაქვს იდეები? კი, ქანდაკება სტატუს. ქანდაკება სტატუსი ხო? ქანდაკება. მაგრამ რისი? მე რაღაცა აკლემი მგონია რა თქო. შენ? მე რამაზი მგონია მაღალი იყო. ჟირაფი არ ყოფილი. ჟირაფი არ ყოფილი. მე რომელი პერსონაჟი გამახსენდა, იცი? Monsters Inc. მონსტრების კორპორაციაში რო არის მწვანე კვერცხი, რაღაც ფორმებით იმას გამაგრძელი ფეხები. არა, მოდი აბა კიდე ერთხელ ცადე კიდე. ანუ ცხოველია, სწორად. პასუხმა გაიშხელა რა. აქ რა. უთქვამს, ვინ თქვა? აკლემია. სირაკლემა არის აკლემია, ვიცი? არა, აკლემია. თან აქ ისენი აქვს მოკიდებული, რა ქვია? ეხლა მიხვდა აკლები იყო თუ სირაკლემა. შენ ცოტა ხანში გონი ფერსაც გამოიცნო შეგებით. მგონი არის ყავისფერი არის. არაბულია თუ ხო, რაღაცა აგურისფერი მგონია. მოკლედ, ბევრი ვერსია გაჟღერდა და თქვით, რომ ეს არის აკლემი. ნამდვილად. ეს არის ჩვენი საიდან ჩამოვიტანეთ? აი, ხო გითხარი რაღაცები მოკიდებული აქვს ხო? ხო, ეს მიათრევს. ესეთი ქორწილში უნდა წავიყონო ერთი და აქ ჩამოვკიდებ საქმეს. იქ აქ რა. აი აქ. ეს ზარები აქვს. შენ სხვა რამე კი. აქ ერთი მარტივი დაგჩაკიდე და აღარ გაწვალებ. ეგ ხა შეამჩნიეთ? აგადაო, იცი? მართლა. ლოკოკინა ზემოდან ჭიქა დავახურე. ორი ჭიქიანა წავიდა. ორი ყავდა და ჭიქა რო ავაგე აღარა არსად. სადღაც ოფისში ერთი ლოკოკინა და ოფისში ვიღაც გამყიდველი ყავს და ირაკლი სად არის? ვიღაცამ შეგვიჭამა ლოკოკინა. ირაკლი სად არის ეგ ჭამს ყველაფერს? სახანი ხომ შიოდა და შეიძლება. აბა ვინ მოდის? კაი, დავიწყო. კაი, რიგითობა აღარ გვინდა. და მარტივი ნივთები ჩავალაგეთ, ხო? არ დავათამინიშნია, მაგრამ დაახლოებით გავიდაო. So. ეგრევე. კაი. ფოტოაპარატია, რომელიც იმაზე რა. პოლაროიდია დიდი ალბათობით. პოლაროიდია, ძველებური ფოტოაპარატები რო არის, იმაში ფირსს ვამნენ თუ რა ვიდა. ზენიტი. ერთ-ერთი. ეს ფილმებში რა ნივთია გამოიცანეთ, მაგრამ როგორი გონი ქონდა შევერსია. ეს არის ჩვეულებრივი. ხო, ძველებური ფოტოაპარატი, რომელშიც აქ სვამენ იმას. პოლაროიდი არ არის. ხო, გადაგიღიათ ასეთი კამერით.
სხვათა შორის მქონდა ბავშვობაში. ეს რატომაც ჩუქეს, იცი, ნახე რა წერია. ვა. რა წერია? მე მოვაწერი. ანუ ეს ჩემი ბრენდი არსებობდა იმ ტელეფონით რომ რეკავდი, ამით ვიღებ. ხო და იმიტომ დავარ ბრენდინე მე. სოფეთი იყო ჩვენი ჯეროვანდელი რუბრიკა სტუმრებთან ერთად. მადლობას გეტყვით გოგოებო რომ გვესტუმრეთ, წარმატებებს გისურვებთ და რა ვიცი, მედია კიდე შევხვდებით მემოფანის სტუდიაში. გამოიწერეთ ჩვენი არხი, ასევე გამოიწერეთ გოგოების არხი. აქ გამოჩნდება სამივე მათგანის ლინკები, ინსტაგრამები და რა ვიცი, ყველა სოციალური ქსელი რაც კი აქვთ. და რა ვიცი, მინდა გისურვოთ წარმატებები, აბა კარგად იყავით. კარგად.